როგორ ხვდები, რომ უპატივცემულოდ გექცევიან? ტალახიანი ფეხებით რო შემოაბოტებენ. ხო ხვდები? მეტაფორულად თუ ფიზიკურად? მე მეორე ჩემი დიდი კითხვის ნიშნის ყველა მეტაფორა საბოლოო ჯამში არის აი ის რეალური აქტი, ხო, რაღაცნაირად, აი უხეშად, რაღაცნაირად რო შემოვა ადამიანი და დაატალახიანებს, გააფუჭებს, ნივთებს რაღაც მიყრის ცუდად რა. აი იგივე არის ზუსტად რაც ბლაგვად რო შემოვა ადამიანი, ბლაგვად, აი როგორც საბჭოთა ტექნიკა რო იყო ბლაგვი. და როგორ მერე რაღაცნაირად ფაქიზ ნივთებს რო ეხები რა. აი როგორ არის ხო რომ საბჭოთა კავშირშიც როგორ იყო, რომ რაღაცნაირად სამზარეულოს ჭურჭელი სხვანაირი იყო და ფაქიზი კარგი ფაიფურის ჭურჭელი იყო სტუმრებისთვის. და რეალურად ჩვენ თუ გვაქვს კარგი ჭურჭელი, იმაზე უნდა ვჭამოთ. იმიტომ რომ ადამიანი აი მოქმედების სიფაქიზესაც ამ ნატიფ ნივთებთან ურთიერთობითაც სხეულებრივადაც სწავლობს..